ეს ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, რადგან ძალიან კარგად გვიჩვენებს იმ ტენდენციას, რომელიც ამჟამად არის ჩვენ ქვეყანაში, რომ რატომღაც 20-იან და 30-იან წლების შენობები არ აღიქმება რაიმე ფასეულობად მნიშვნელოვან ძეგლებად ჩვენი ქალაქის არქიტექტურის ისტორიაში. არადა მე ვფიქრობ, რომ თბილისის ინტერნაციონალური სახისათვის ეს შენობა ძალიან მნიშვნელოვანი არის და თბილისში არა მხოლოდ ძველი აივნიანი სახლებია საინტერესო, არამედ ასეთი შენობებიც, რომლის მსგავსი თბილისში ერთი ან ორია და სწორედ ეს ქმნის იმას, რომ ქალაქი არ იყო მხოლოდ რაღაცა პროვინციული ქალაქი თავისი შეიძლება მშვენიერი, ლამაზი, ვიწრო ქუჩებითა და პატარ-პატარა სახლებით, არამედ იყო მართლაც ქალაქი, რომელიც რაღაცნაირად ეზერება საერთაშორისო არქიტექტურის კონტექსტში, რადგანაც ეს არის საბჭოთა კონსტრუქტივიზმის ერთ-ერთი მაგალითი, რომელსაც ასევე პარალელები შეგვიძლია ჩვენ გავუვარდეთ ბაუჰაუსთანაც, გერმანიაში ჩვენ შეგვიძლია გავუვარდეთ პარალელები ამერიკულ ინტერნაციონალურ სტილთანაც. ის რომ რომელიმე შენობა საბჭოთა დროს არის აშენებული, ეს არ ნიშნავს, რომ ეს შენობა დამნაშავეა, ან ეს შენობა აუცილებლად უნდა დაინგრეს და გაფუჭდეს.